და ისეთო ხალხო კიდე როცა სანადირო თოფი შეიძლება ტაქტიკურად გადააკეთოთ. ანუ ამას ქონდა ხის კონდახი. მეპატრონემ დაუყენა ესეთი რაღაცა. ანუ საკეცი გააკეთა. ესეთ ვარიანტში მე სანადირო თოფი არ განმიხილია, თუმცა სულ მინდოდა რა. და ეს არის ტელესკოპური, როგორც გინდა ხელში დაიჭერთ, ისე ისვრით. მოკლედ, ეხლა ამ თოფზე მინდა ვილაპარაკო და საერთოდ მე მირჩევნია ხოლმე, როცა იარაღს განვიხილავ, მე ვისწავლ და უბრალოდ ჩემი შთაბეჭდილებები გითხრათ, მაგრამ თვითონ თოფზე მეპატრონე ილაპარაკოს, მაგრამ რატომღაც 90% მეპატრონეებისა რავი ერიდებათ რა. ჩვენ ეხლა ისეთი კაცი გვყავს, რომ ეგეთი რაღაცეების პირიქით კი არ eriდება, უყვარს იარაღი და გამარჯობათ ბატონებო და ქალბატონებო, არხის გამომწერო და კაი ხალხო. როგორც ბატონი ზურა გესალმებათ ხოლმე. დიდი სიყვარული რა თქმა უნდა იარაღთან და მეგობრობასთან.